მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. როგორ ჩანს ის გარემოცვა ის ადამიანები, რომლებიც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ, რომლებიც რომ გონიათ რომ სიკეთისთვის არიან თქვენთვის, ამ დროს სულ სხვა რამის ფიქრობენ ხო? Ვნახოთ აბა, აი ეს გარემოცვა, რა სიტუაციაში იმყოფებით, რა გარემოში იმყოფებით, რა ადამიანებში ტრიალებთ. Ვნახოთ ამ ყველაფერს, როგორ დაინახავს ოშო ძენ ტარო. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდე, მინდა მოკლედ შესავალი ვთქვა. ესე იგი, ამდილით დამირეკა ქალბატონმა, ძალიან ისე შეშფოთებულმა, ძალიან ისე საყვედურით, რომ ხანასე მეუბნები, შენს ვიდეოებს რო ვუყურებ, ხან ამას ამბობ, რომელი დავიჯერო? მერე ვეკითხები ამ ქალბატონს, ქალბატონო, მე ვერ გიცნობთ, მეთქი რაღაცა ხმაზე არ მეცნობით, მეთქი თქვენ პერსონალურად ვისაუბრეთ, მეთქი ჩვენ პერსონალურად, მეთქი და არაო, ამდილითო შენ არ იყავიო, რომ მელაპარაკებოდიო ეკრანიდანო? ხან ამას მეუნებიო. ესე იგი, კარგით, ამ ქალბატონს თავი დავანებოთ. ძალიან გთხოვთ, ჩემო კარგებო, ძალიან გთხოვთ, ვინც არის გაუწონასწორებელი, ვინც, ასე ვთქვათ, ფსიქოტროპულ პრეპარატებზე ხართ და, ასე ვთქვათ, მკურნალობთ ანტიდეპრესანტებით, ფსიქოტროპული პრეპარატებით და ასე შემდეგ, ჩემს ვიდეოებს ნუ უყურებთ, გთხოვთ, ჩემო კარგებო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცამ ნერვები აგიშალოთ, რაღაცამ გაგაღიზიანოთ და აი ეს თქვენი მკურნალობა კი ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ თქვენ იყოთ დამშვიდებული, დაწყნარებული, ხო? და ეს ჩემი ვიდეოები თქვენ თუ ნერვებს გიშლით, ამიტომ ნუ უყურებთ. უმორჩილესად გთხოვთ, ნუ უყურებთ, იმიტომ რომ შემდეგ შეტევაზე ჩემზე გადმოდიხართ, ხო? და არც მე არ მინდა ეს თქვენი ენერგეტიკა, რომ ჩემზე გადმოვიდეს. რა თქმა უნდა, არ არის სასურველი, რომ დილიდანვე ადამიანი მიერეკავს ასე საყვედურებით. აი ამ ადამიანებს უმორჩილესად გთხოვთ, რომ დატოვოთ ჩემი არხი და საერთოდ გახვიდეთ. გახვიდეთ ჩემი არხიდან და აღარ შემოხვიდეთ. თუ თქვენ არხსი ამოვნებთ, ეს ჩემი ნალაპარაკები, ჩემი აი ეს განაცხადები ტაროზე, რასაც ვამბობ, ძალიან გთხოვთ, რომ დამშვიდეთ, დაწყნარდეთ და უფრო მშვიდ არხზე გადახვიდეთ. მე სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით. მოკლედ, ვაგრძელებ ჯანსაღი აზროვნების ადამიანებისთვის ტაროს გაშლას. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ვისაც გაქვთ ჯანსაღი გონება, ვისაც გაქვთ ჯანსაღი ემოციები, რომ ესე იგი ტაროს გაშლას არ გაასერიოზულებთ, ისე არ გაასერიოზულებთ, რომ შემდეგ შეტევაზე არ გადმოხვიდეთ ჩემზე, ხო? აი დარჩით აი ასეთი ადამიანები ჩემთან, ვისაც შეგიძლიათ ეს, რომ არ გაასერიოზულოთ. ჩვენ აგრისთვის ვართ, რომ დაგამშვიდოთ, დაგაწყნაროთ, გაწონასწორდეთ, ხო? გაწონა, გავერთოთ, მიიღეთ ეს გართობა, როგორც გართობა, ისე მიიღეთ. ნუ თუ არ შეგიძლიათ, ხალხმა. ნუ თუ არ შეგიძლიათ, რატომ ასერიოზულებთ ასე? ტაროს პროგნოზებით შეიძლება ცხოვრების აწყობა და ცხოვრების აგება შეიძლება გამაგებინეთ, თუ ხართ ჯანსაღ გონებაზე საერთოდ, ენა მეფმევა უკვე. მე მაგალითად არ მინდა, რომ აი ამ ტაროს გაშლებით თქვენ აიწყოთ რაღაცა თქვენი ცხოვრება და ტაროს გაშლის მიხედვით წარმართოთ აი კონკრეტული დღე, კონკრეტული კვირა, ან კონკრეტული რამე წელი. ყველას გვაქვს ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ბედის ხაზი. დაწყნარდით, დამშვიდით. რაც გესიამონებათ, ის მიიღეთ, რაც არ გესიამონებათ, ის არ მიიღოთ. ნუ ასერიოზულებთ. ეს არის ჯერ ერთი საჯარო გაშლები, საჯარო. ამ ქალბატონს ვეკითხები, ქალბატონო მეთქი, ეს არის საჯარო გაშლები, მეთქი. აბა მითხარით, რას ნიშნავს საჯარო გაშლა? არ ესმის, არ იცის ქალმა სიტყვა საჯარო რას ნიშნავს. აბა პერსონალურად ტაროს გაშლა რას ნიშნავს, მეთქი, ვეკითხები მერე. არც ეს არ იცის, რას ნიშნავს პერსონალურად ტაროს გაშლა. ასეთ ადამიანს რა უნდა ჩემს არხზე გამაგებინეთო ყონდაც, რომელმაც არ იცის, რომელია საჯარო გაშლა და რომელია პერსონალურად ტაროს გაშლა.
Nu ar vici, pirdabe gaotsebuli var sazogadoebis mentaluri ganvitarebit. Ar sheileba qvelam uqoros taros. Vinc aphanateps taros, vinc aphanateps ktkhovt ekhlave dauqovneblif, rom gakhvidet chemi arkhidan. Ekhlave dauqovneblif, kidev da kidev vimeoreb. Gadit chemi arkhidan, vinc aphanatebt taros gashlas da vinc taros am gashlebit gindat tskhorobis atsqoba da ase shemdeg. Miiget khalkh no es gashlebi rogots gartoba. Nu gadamriet, rogor sheizleba ase. Moglet, darchit chemtan, chemo kargebo, romlebits khart upro gatsonastorebulebi da romlebits Ara seriozulept taros informatsieps. Erti mamakatsi meuneba, amasats gavixseneb ekhla utsbat, rom shen gamaubedureo. Im pironebam tavisi tavi tviton gaiubedura da bodishi ra, mi ar gameubedurebia namdvilat. Chemi brani namdvilat arari. Qvel adamiani tavis tavs tviton aubedurebs. Ars taros brali arari, ar chemi brali arari. Ubralot თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების ცუდი რეჟისორები და ეს არის მეტი არაფერი. Ანუ აბრალებთ აქ ტაროს. Მოკლედ განვაგზოთ შემოკარგებო, ჩემო ძვირფასებო, ვინც ხართ მენტალურად უფრო განვითარებულები და ვინც არასერიოზულებთ ტაროს ინფორმაციას, თუნდაც პერსონალურად ტაროს გაშლა იყოს. Არც ის არ უნდა გაასერიოზულოთ, რატომ იცით? Იმიტომ რომ ტაროს აი ეს ინფორმაცია მოქმედებს ჭკუასუსტ ადამიანებზე, ხახნო, გაიგეთ რა. Ეს ერთგვარი რაც ამოდის, აი ეს რამდენიმე არკანი, ხო? მოქმედებს უფრო ნერვიულ, ემოციურ ადამიანებზე. Ამიტომ არის, რომ ჩემი უმრავლესობა, ჩემი უფრო უმეტესი ვიდეოებისა თავდება ძალიან პოზიტიური ინფორმაციით. Მე ამას შეგნებულად ვაკეთებ, რომ თქვენ პოზიტიურად განეწყოთ. Imedianat იყოთ. Წარმოიდგინეთ, ესე იგი, ასეთი სიტუაცია და მე რომ ყველაფერი გავასაჯარო, რაც გამოჩნდება აქ საჯარო გაშლის დროს. Მე ხო საერთოდ წამლეკავენ ალბათ. Მე შეიძლება საერთოდ ჩამქოლონ ამ ხალხმა. Წარმოუდგენელი მდგომარეობა. Მოკლედ შემოკარგებო, მაპატიეთ, ცოტა ავღელდი, იმიტომ რომ ამ დილითვე ორი ადამიანის აი ესეთი შემოტევა იყო. Მართალია, ნუ რაღაცნაირად ვცდილობ, რომ ეს ავიცდინო, აი ეს ენერგიები, ენერგოვამპირული ენერგიები, მაგრამ ყოველთვის არ გამოდის გესმით. Მეც ვმუშაობ ჩემს თავზე, სხვათა შორის, რომ ავისხლიტო, ავირეკლო, ასე ვთქვათ, ეს ენერგიები, მაგრამ ყოველთვის ხასიათზე ხო არა ვარ, ხო? Gaotsebuli var pirdapis shetevaze gadmovida ori adamiani araphridan. Ertma misaqvedura rato mogaqs patriarkhis sitqvebio shen ra kheli gak da ra saertot rogo rekhebios saertot patriarkhis sitqvebs rom tseru ako taro khelshi giçiravso da kidev jvari zogi meuneba saertot jvari giketiao da taro khelshi giçeri nu kargit ai amasats ar unda vambobde ai khedavt nakhet Nahet, ai ehla, mehu gavghiziandi. Gavghiziandi. Ez ras nishnavs, rom isini imarjveben am shemtkhovashi, mat miaqt chemgan energia. Ai tipiuri magaliti. Nahet, ez aris tipiuri energo vampirizmi. Mat shezles, rom chemgan ez energiebi tsaeghot. Magram ez chemi energia, mat rogor mokhmardebat, ez kholot samgarom itsis. Rogor moakhmarebs am chems energias mat. Მე გამომიყვანეს წობიდან. Ისინიც ვერ იქნებიან კარგად. Მაგრამ მე რომელიც ასე ვმუშაობ ჩემ თავზე, ამდენს ვკითხულობ, ამდენს ვუყურებ ვიდეოებს, რომ არ გამოვიდე წობიდან. Არავყვე ენერგო ვამპირებს. Აი მაინც გამომიყვანეს წობიდან. Მაინც ეს ძალიან ძნელია, ჩემო კარგებო. ეს მოითხოვს სულ ყოველდღიურ მუშაობას, რომ აი ასეთმა ენერგო ვამპირებმა ჩვენ არ გამოგვიყვანონ წობიდან. Ხომ გესმით? Თითეული სიტყვა არის ენერგია. Ნახეთ, რამდენი ვილაპარაკე მე, ხო? Ესე იგი, რამხელა ენერგიები გავუშვი მე ამ ადამიანებისკენ. Კარგით, თუ რამე ეშველებათ მათ ამ ჩემი ენერგიით ღმერთმა შეარგოთ.
მაგრამ რაღაც არ ამგონია ესე მიტაცებული ენერგიები რომ გამოადგეს ვინმე, რაღაც არ ამგონია. Კარგით განვაგრძოთ ჩვენი საქმე და საუბროთ ოშოძე ტარო თქვენთვის. Რა პასუხი ექნება თქვენთვის ოშოძე ტაროს ნახოთაბა? Როგორ გარემოცვაში იმყოფებით? Ის ადამიანები, რომლებიც გონიათ, რომ კეთილის მსურველები არიან, სინამდვილეში რას ფიქრობენ თქვენზე, ხო? Და ვინც იცით, რომ მართლა მოშურნეები არიან, სინამდვილეში რა უნდათ თქვენგან? Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Თქვენი მენტალური მდგომარეობა ნახოთ. თქვენი მენტალური მდგომარეობა ნახოთ. Ხო, რაღაცას განიცდით თქვენ. Თქვენ გინდათ თავისუფლება. Გინდათ რომ თავისუფლად ამოისუნთქოთ რაღაცა სიტუაციიდან, გინდათ განთავისუფლება. Ამას შეხედეთ, წუხარება ჩანს თქვენი. Მაგრამ ისიც ხომ გახსოვთ რომ გამოსავალი ყოველთვის არის. Აქაც არის გამოსავალი. Მაგრამ თქვენ თითქოს არ გინდათ აი ამ წუხარებიდან გამოსვლა და სულ ტრიალებთ აი ამ თქვენ სამწუხარო რაღაცა თემის ირგვლივ გონებაში, თქვენი აზრებით, თქვენი ფიქრებით. სულ ფიქრობთ. Gaușit ce mă cargă bă, țarsul și, gaușit. Am da exenit am situația tu ehla, ehla ți-mi din are obs, es am bebi. Da tu că nim opebit im situația și romiți ga nerviulet. Am gaet salet, am da ignoret. Cum chesmit, am șeguet. Ai same variante. Am șeguet, am gaet salet, am da ignoret. Same variante. Es ararit sota. Romeligați aircieet. Აქ არის გამოსავალი, სწორედ აი ეს არის ის გამოსავალი, რომელიც შემოგთავაზეთ. Სამი გამოსავალი. Ნახოთ. თქვენ ხედავთ სხვები როგორ არიან, ლაღად და გინდათ რომ თქვენც ისე იყოთ. Იქნებით. Თუ მოინდომებთ, რა თქმა უნდა. Თქვენი სურვილი თუ არის, თქვენ იქნებით ისე როგორც სხვები არიან, ლაღად. Ანუ თქვენი განთავისუფლება, ხო? Თქვენი განთავისუფლება ჩანს. Აქ ისევ ჩანს თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა. Თითქოს დანაშაული შეგრძნება გაქვთ. Რაღაცას განიცდით, რაღაცას არ პატიობთ საკუთარ თავს. Რაშია საქმე? Რას არ პატიობთ საკუთარ თავს? Აპატიეთ? Თქვენ ხო აცნობიერებთ უკვე იმ თქვენს რაღაცას? Ხო აცნობიერებთ ის თქვენი ნაბიჯია, მცდარი თუ ცოდვა თუ ნუ რაც არის თუ ვიღაცას აწყენინეთ თუ რა ვიცი რაც არის. Ხო გძნობთ რაც თავარია, ხო აცნობიერებთ. Აცნობიერებთ რომ ეს არ გააკეთეთ სწორად, ეს არ მოიქეცით სწორად, ხო? Მორჩა. Მორჩა, დამშვიდით ახლა, დაწყნარდით. Აპატიეთ საკუთარ თავს და გაუშვით. Გაუშვით. Წარსულში და განთავისუფლდით. Ვნახოთ ახლა. Ვნახოთ თქვენ სირგულივ ადამიანები როგორ ჩანან. Კეთილის მსურველები, ვითომ კეთილის მსურველები თქვენ რო გონიათ, კეთილის მსურველები ვნახოთ. Აბა ვნახოთ ერთი კეთილის მსურველი ადამიანები როგორ ჩანან. Ორი არკანი ამოდის თითქოს ჩქარობს. თქვენი დახმარება. Როგორ ვცდილობ შემოკარგებო რომ დაგეხმაროთ და ანდროს რატო გესმით ცუდად, აი მე ვერ გავიგე ხალხო. ისარგებლეთ რა, ისარგებლეთ სრულიად უფასოდ ვშლით აროს, სრულიად უფასოდ. ერთადერთს გთხოვთ რომ ბოლოს დაალაიქოთ. ერთმა ისიც კი მითხრა ამდილით, ვინც მისაყვედურა რომ რეკლამას აკეთებთო. Მე ვმუშაობ YouTube-ზე. ვისაც გინდათ მომისმინეთ, ვისაც გინდათ ნუ მომისმენთ. მე ვარ ჩაოლებრივი YouTube-ელი, მაქვს ჩემი არხი. Vmushaob ai am arxtan dakavshirebit. Gindat momismnet, gindat nu momismnet. Ertadeti tkhovna maqs, rom ase vtkat sheigirset es, ra drosats gitmobt, dgheshi ramden jerme, upasot gishlit taro sajarot.
საჯარო უნდათ აქმე გარანტიას ვერ ვიძლევი რომ თქვენზე ასრულდება ვინც ახლა მიყურებთ მაგრამ არის გამოხმაურება ადამიანებისგან რომ კი ასრულდა ასრულდა ნუ კმაყოფილი ადამიანები ჩანან კი ბატონო მარტო ერთს ვთხოვთ რომ დაალაიქოთ ვიდეოს ბოლოს მეტი არაფერი ხალხო მეტი არაფერი ნუ თუ ასე ძნელია მაშინ რაზეა საუბარი მაშინ გადით საერთოდ არხიდან თუ ეს დაალაიქებაც გეზარებათ და გეზედმეტებათ მოკლედ თქვენ სირგული კეთილის მსურველი ადამიანები არის არიან კეთილის მსურველებიც არიან მოშურნეებიც არიან ისეთებიც რომლებიც ნერვებს გიშლიან აი მაგალითად ეს აი ეს რომელიც ნერვებს გიშლით სისტემატიურად სულ შეიძლება ითქვას ეს ადამიანი სტრესის ქვეშ გამყოფებთ კიდევ და კიდევ შეგახსენებთ ან უნდა შეგუოთ სიტუაციას ან უნდა გახვიდეთ ან უნდა დისტანცია უნდა დაიჭიროთ ხო მიმღებლობა არა მიმღებლობა არ არსებობა ნახეთ სამყაროდან თანადგომა ჩანს უზარმაზარი და სხვადასხვა მიზნის მიღწევაც თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა აი აქ ჩანს თქვენი ტვირთი, რაღაცა ტვირთი გაქვთ, კონკრეტული პიროვნება ან სიტუაცია, ძალიან ტვირთად გაწევთ. ლამის წელში გაგწყვიტოთ. გინდათ, აი ამ ტვირთის გარეშე თქვენ უფრო მეც გააკეთებდით, მეც მიაღწევდით ცხოვრებას. ეს პიროვნება პირდაპირ ან სიტუაცია გეუბნებით, ადი, აი ამ სიმაღლეზე ადი. Ара, ну ара. Ar și ghizliat, ar și ghizliat, și el bat cu un rom ahvide, te rog, gauz, lot, amas, și el bat, nu ragața da gemar tot. Ragața, an da avat de, an ragața da gemar tot. Amitom droulat, droulat, un agant avi subte, am situații, da. E si hoșe ghitua, etilis survelia damienibi, asa tot ca tralepsi, arian, ibatono, etilis survelebiț, realurat, etilis surveli, magram, arian, truc, etilis survelebiț. Რომლებიც თითქოს ისე გიჩვენებენ თავს თითქოს თქვენი სიკეთე უნდა, მაგრამ არა ჩემო კარგო. პირიქით, სიმძიმეა მათგან. სიყვარულის გამოყენებით, გრძნობების გამოყენებით ეს ადამიანი გეუბნებათ, რომ მე მიყვარხარ. მე უშენოდ არ შემიძლია არ მიმატოვო. Sudat ca ochtebi, magram tan, nahe trasa keteps, tan twirtia. Zalien seriozul twirti. Tkwenke vera nebept tausi mitoro, mokzont rom ugarhart. Es mokzont. Alba tkwenski ugart. Ratfaunda tkwenski ugart imitoro, in ablishim tkwashi ho, gashur debodit, masa moicile dit ozabos habidan, ho minimum. Vnaho taba, shemdek, moșurne adamiene pe romlevit taus vermalaven. Ai, ha, am informația, zvigat, ai, acep, seriozulat, kada e idebat, avis, ojahis, ers, ai, esi, am ovidat, aroșida, isa, des, arknat, ha, nu, es, nu, gadam, riet, arga, seriozulat, ideu, geune, bitu, nervuli, ragaca, probleme, bigat, adit, im kurnalit, ra. Ai, ak, čankart, rogot, zalien, zalien, subtasulis, adamiani. Ძალიან სუფთასულის ადამიანი და აგრეთვე ჩანს მიტევების დიდი უნარით. Რა თქმა უნდა, ეს უნარი რომ არ ქონდეთ, თქვენ ამას ვერ გაუძლებდით აი ამ ტვირთს. ამ ტვირთს, რომელიც კისერზე გაწევთ. ჩანს გამოცდილება, უზარმაზარ გამოცდილებას ღებულობთ თქვენ. გამოცდილება, რომელიც ძიმია, იცით? ძალიან ძიმია ეს გამოცდილება. Პირდაპირ აი არ ვიცი ნერვულ სისტემაზე მოქმედებს უკვე. Მოდით ნახოთ ახლა სამყაროს რჩევა თქვენთვის. სამყაროს რჩევა თქვენთვის. ამ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცეთ ნახოთ. Თქვენი დასახული მიზანი
Bevri bevri დაბრკოლებები, ძალიან ბევრი დაბრკოლებები, აი პირდაპირ მარჯლაჯუნასავით, მაგრამ ნელ-ნელა გამოდიხართ აი თქვენ ამ დაბრკოლებებიდან და გადიხართ ფონს. Da, მიზნის მიღწევა აუცილებლად ჩანს, იმიტომ რომ თქვენ ხართ სადღაც აქ, კიდევ ნახევარი გზა გაქვთ თითქმის გავლილი. Არა, ნახევარზე ცოტა ნაკლები. Აი აქ ხართ, აი, ნახევარზე ცოტა ნაკლები, კიდევ გაქვთ რაღაცა გასავლელი, ისეთი ცოტა ბარიერები. Მაგრამ მერე და მერე ჩანს უკვე მიზნის მიღწევა და თქვენი სიხარული. Მოგზაურობა, მოკლედ, თქვენ გიყვართ მოგზაურობა ცხოვრებაში, ხო? Გიყვართ რაღაცა ცეცხლთან თამაში და ასე შემდეგ, სირთულეებთან გამკლავება. Აქ ჩანს პროექცია, ესეთი სიტუაცია. სიტუაცია ან კონკრეტული პიროვნება, რომელიც გეუბნებათ, რომ მე ვარ ის, ვინ შენზე ზრუნავს, ვინ შენ უყვარხარ, მე ვარ ის ერთადერთი. Მაგრამ თან გულში სხვას ფიქრობს. Ეს არის ორგული ადამიანი. Ეს გაშლა, იცით, არ დამიკონკრეტებია, მე ქალზე ვსაუბრობ თუ მამაკაცზე. Მე მგონი ისეთი ინფორმაცია, რომ ორივეზე მიდის, როგორც ქალებზე, ასევე მამაკაცზე. Დიახ, პროექცია. ორსახოვანი ადამიანი. Და აქ ჩანს ამ ორსახოვანი ადამიანის გვერდით აი ესეც. გაერთიანება. ძალიან რთული ურთიერთობაა. ცეცხლი და წყალი. ცეცხლი აშრობს წყალს, წყალი აქრობს ცეცხლს. Მაგრამ ძალიან იზიდავთ ერთმანეთს, სასწაულად იზიდავთ. ქალური და მამაკაცური ენერგიების შერწყმა. Დროულად თუ არ გახვედით ამ თამაშიდან, შეიძლება ერთმანეთის შეჭამოთ. ძალიან უბრალოდ, ძალიან ჩვეულებრივად. გველის მჭამელი, ნამდვილი. გველს თავისი მახრჩობელა ურჩევნია, ხო გაგიგიათ? Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ყოველ შემთხვევაში, აი ეს მონაკვეთი ცხოვრებისა. Აი ეს მონაკვეთი იქნება ძალიან საინტერესო, დიდი სიყვარულით. Და ნუ დანარჩენს თქვენ თვითონ შეხედავთ. დანარჩენი თქვენ თვითონ უნდა ნახოთ. Მე მაგათად გისურვებდით, რომ დიდხანს იყოთ ამ გზნობაში და ვინც დროულად გადის თამაშიდან, ის არის მოგებული. აი ამას ვიტყოდი მხოლოდ. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, შემოკარგებო. ვისაუბრეთ თქვენს გარემოცვაზე, თქვენს სიტუაციაზე, თქვენზე, თქვენს მომავალზე, თქვენს ეხლანდელ მდგომარეობაზე და გამოსავალზე. Აი ასე. დიდი მადლობა, რომ იყურეთ. Თქვენი ნებასურვილის მიხედვით დალაიქეთ თუ შეიძლება ვიდეოს ქვემოთ, იმიტომ რომ ტარო ითხოვს. Მე კი აღარ ვითხოვ. Ტარო ითხოვს უბრალოდ, რომ როცა ტარო იძლევა ინფორმაციას, აუცილებლად ადამიანმა უნდა გამოხატოს მადლიერება, ან ფინანსურად, ან დალაიქებით. დაიხარჯა დრო, დაიხარჯა ტაროს, ასე ვთქვათ, ენერგეტიკა. ყველაფერს აქვს თავისი ენერგია. ყველაფერს აბსოლუტურად. ტაროსაც, მეც, თქვენც. დიდი მადლობა შემოკარგებო, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით და რომ იყავით თავიდან ბოლომდე. ჩემთან, ვინც იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ და ჯერ არ გამოგიწერიათ, დიდი მადლობა ყველას, ვინც ახლა იწერთ ტაროს არხს. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. სადაც გნებავთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და გაწონასწორებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.